Piro bizdadı be, geti adülyen bak, yer ara. Piro bizdadı be adülyen. Sestrole be arim tavar. Resmit. Eseti gamot kumarse bost. Piro ba mu, katso, çolit arto. Ragatsa piro basro dadep. Xirat adamiyani piro bas devs, magram ყოველთვის არასრულებს. Აი რა შეიძლება იმ ადამიანს უწოდოთ, ვინც პირობას დებს და არასრულებს. თქვენი აზრით. აბა უპირობო, აბა კიდე რა. მატყუ არა. უსინდისო. ცოტა დავინდოთ. Მარა ყოველ შემთხვევაში არა, თვითონ საქციელი არ უნდა დავინდოთ. საქციელს სახელი უნდა დავარქვათ. Კაცი შეიძლება ვიღაცა დაინდო, რომ მისი სახელი არ თქვა, რომ აი შეიძლება არ თქვა, რომ გიორგი მესე გააკეთაო პირობა დადო და არ შეასრულა. Მაგრამ ის ძალიან მკეთრად უნდა თქვა, რომ ვინც პირობას დებს და არასრულებს, იმას კაცობაზე პრეტენზია არ უნდა ქონდეს. მართალია? ხო, მართალია. კარგი, მოდი ახლა სანამ და ჩვენი პირობა და ხო გახსოვთ თქვენ რომ უნდა ილოცოთ ხოლმე გულში უნდა ილოცოთ. Მე ახლა არ ვიცი რაზე უნდა გელაპარაკოთ, მაგრამ თქვენ რომ ილოცებთ, მე ღმერთი მოგცემს იმას ჩვენს გულებში, რაზეც უნდა ვილაპარაკოთ. ჩვენ ამას წინათ გავაკეთეთ ასეთი რამ. ვილაპარაკეთ მე კიდე უნდა გაგახსენოთ, ესე იგი, და მე რაღაცა პატარა დავალება მოგცეთ, რომელ დავალებაზეც მე იქნება, ესე იგი, გამარჯვებულს გამოვავლენ. თან წელი მთავრდება და საუკამწლის სახელწოდებას მივანიჭებთ. ოი, ვისაუბრეთ ფუტკარზე და ბუზზე, გახსოვთ? ფუტკარი. ეხლა ჩვენი ბევრი რაღაცები ჩამოთვალეთ, მაგრამ აი ერთ-ერთი მთავარი იქ რა იყო, რომ წმინდა ხო შრომის მოყარეობა იყო, კიდე ერთი რო სარგებელს აძლევს და სხვა, მაგრამ აი მაგის თქმა მინდა ზუსტად. წმინდა პაისი ათონელი ასეთ რამეს ამბობს და ამ სიტყვებზე ავაგოთ ესე ჩვენი დავალებასავით რაღაც, რომ ფუტკარიო, ესე იგი, ეძებს ყვავილებს. მარიამ, ეგ მე რა სახში ერთად ვითამაშოთ, შენ და დედიკომ სახში. ხო კლასში ხო გავაკეთეთ. Ფუტკარი ეძებს ლამაზ ყვავილებს. ახლა დავალება რაში მდგომარეობს გეტყვით. ბუზი სურო ყვავილი თვალწინ დაუდო, დიახ, სურო ყვავილი თვალწინ დაუდო, შეიძლება წავიდეს და მაინც და მაინც სიბინძურე მოძებნოს და იქ ჩაერჭოს ცხვირი. ადამიანი, რომელიც ფუტკარს გავს, ეძებს სხვა ადამიანებში სიკეთეს, კარგ ხასიათებს, კარგ თვისებებს, კარგ საქციელს. Სამყაროში ეძებს კარგ მოვლენებს, გესმით? და ბუზი პირიქით ადამიანებში მხოლოდ ცუდ საქციელებს ეძებს. მარტო იმას უყურებს, ის ესეთი ძუნწია, ის ვიღაც ჩურიანი, ის მრისხანეა. და ადამიანი როგორიც არის, იმას აღმოაჩენს ხოლმე სხვა ადამიანებში, გესმით? თუ ადამიანი ფუტკარი, ანუ სიკეთეს და სათნოებებს ეძებს, ეტყობა თვითონაც ესეთია. Da adamın romanında tütün aktı su dihasiyatı, sıkışıt martı su dihasiyatı çıkardı. Eğer adamın imzakarı ruva, sıkışıt imzakarı bas çıkardı. Şöyle bak adamın imzakarı ruva, artık ti adamın yarı gülüba gülterpel. Kesmiyet. Yani tor verkte bayes raşeyle bayes. Magal te terti aseti amba viarse bosro. No dağam da o. Tam am sibneleşiye seyge. Გამოჩნდა ერთი მგზავრი. აი გამოჩნდა ერთი მგზავრი, რომელიც სადღაც მიიჩქარის, სადღაც მიდის, ესე იგი. და აქედან სამი ადამიანი უყურებს. სამი ადამიანი უყურებს და ერთი ფიქრობს: ეგო ეტყობაო, სადღაც მიდისო საქურდლად. რადგან ესეთი. აი ნახე ლუკა. საქურდლად მიდის, ეტყობა რომ უკვე დაღამდაო, ხელსაყრელი შემთხვევა იპოვა, რომ მივიდეს და ვიღაცა გაქურდოს. მეორე ფიქრობს, რომ ეგ ეტყობა სადღაცო ან ხამის კლუბში მიდის, ან რაღაცა უზნეობა უნდა ჩაიდინოს, ცუდ საქმეზე მიდის. მესამე მიდის, მესამე ამბობს, რომ ეტყობა ეგო გაჭირებულთან მიდის. გესმით?
Arada, arada ეს კაცი, ეს კაცი ერთ საქმეზე მიდის, სამიოზე ხო არ მიდის. Мара амат ყველას ის გონიათ იმ საქმეზე მიდის, როგორ ის თვითონ არის. გესმით? პირველი შეიძლება ქურდი იყო, მეორე უზნეო კაცი და მესამე მოწყალე. Ვინც როგორია, ისეც უყურებს სხვასაც. Და ერთი ამბავი გამახსენდა ეხლა. ხო გითხარით, რომ დღეს არ ვიცი რაზე გელაპარაკოთ მეთქი, მაგრამ ეხლა რაც მახსენდება, თქვენი ლოცით იმებს გიყვებით. ძველი ამბავია, მაგრამ გაგახსენებთ. Ამის საილუსტრაციოთ ესე. Ერთ-ერთი ახალი შეუღლებელი ოჯახი იყო, ცოლქმარი იყო. Da, ну, სადღაც ბინა დაიქირავეს თუ იყიდეს და ეხლა ეს კაცი ზის გაზეთს კითხულობს. Da, ну, ქალი გამოვიდა რაღაცა საკეთებს, სარეცხი უნდა დაფინოს თუ რაღაც და გაიხედა და მეზობლის სარეცხი რო ფენია, მე მოპირდაპირე კორპუსში თუ რაღაცა უყურებდა. Ამბობს ეს ქალი რომ ეს ჩემმა მეზობელმაო, არ იცისო სარეცხის დარეცხო, ნახე ჭუჭკები აქვს, ლაქები აქვს მაგის სარეცხს. Ანუ გაიხედა ფანჯრიდან და ნახა რომ იმის სარეცხი ვერ არის კარგად არეცხი. მერე მეორეთიც იგივე განმეორდა, ო, კიდე ვერ უსწავლიაო ჩვენს მეზობელს სარეცხის გარეცხო. მერე მესამეთიც მოხდა, მას ერთი კვირა გავიდა კიდე და ეს კაცი ისევ ოთახშია და ქალმა გაიხედა და ო, აი უსწავლიაო ჩვენს მეზობელს ნახე სარეცხის დარეცხო, გამოასწორაო. ამ კაცმა იცი რა უთხრა? მაგას კი არ უსწავლია დარეცხო, მაგან ადრეც იცოდაო. Მე გავწმინდაო ჩვენი ფანჯრის მინაო. ამიტომაც მისი სარეცხი სუფთა გამოჩდაო. გესმისალო მე რაში? ამათი ფანჯარა იყო მოთხრილი და ამას ეგონდა რომ ის სარეცხი იყო მოთხრილი. ანუ ადამიანი ეხა წარმოედგინეთ რომ ადამიანსაც ეს თვალები, ოღონ სულიერი თვალები, გულის თვალები მოთხრილი რო ჰქონდეს. უყურებს სხვას და გონია რომ ეს ადამიანი არის ძუნწი. ეს ადამიანი არის ზარმაცი. Არა და თვითონ არის ეგეთი. თვითონ თუ გაისუფთავებს თავისი გულის თვალებს, აღმოაჩენს რომ სხვას თურმე რა კარგი ყოფილა. ამიტომაც აი ახლა ისევ დაუბრუნდეთ ჩვენ დავალებას. ჩვენ უნდა აღმოვაჩინოთ ჩვენს ოჯახის წევრებში, მეზობლებში, მეგობრებში, ნათესავებში, კლასელებში თუ ასე შემდეგ. ადამიანი ადამიანში კარგი თვისებები და დავწეროთ ფურცელს. აი მაგალითად შენ რა ქვია? დიახ. ეკო. აი დავუშვათ ვიღაცა დაწეს თავისი მეგობარი რომ აი ეკოს ესა და ეს კარგი თვისებები აქვს. აი ასეთი მეგობრულია თუ ასეთი. მე არ ვიცნობ ხა ამბავს, მე მგონი პირველად თუ მეორეთია რა. მეორეთი ხო და რო გავიცნობ შეიძლება მეც აღმოაჩინო ბევრი თვისებები, მაგრამ ეხლა ხო არ ვიცი თავისი მეგობრებმა იციან. დაწერონ ეკო ასეთი და ასეთია. დაწერენ რომ აი ლაზარე ასეთი ვაშკაცური და ასეთი მხნეა და ასეთი მეგობრულია. გესმით? აი რაღაც დაბო ვინ რას დაწერთ და რას მოიტანთ. და ეხლა უბრალოდ აი ეხლა მშობლებსაც ვეუბნები და ბავშვებსაც. თელმა დედამიწამ რომ გააკეთოს რომ მხოლოდ კარგი ეძებოს მოყვაში სხვა ადამიანს. რამდენი სიბოროტი აღარ ითქმეოდა. ჩვენ ხო დღეს რას ხედავთ? თუ სადმე უბედურება მოხდა და ვინმე ცუდად მოიქცა, მარტო ამისი ტირაჟირება ხდება, აი, ესეთი უბედურება მოხდა. და ყველამ რომ მარტო ის ილაპარაკოს, რაც კარგი ხდება, კარგიც ხო ხდება ამ დედამიწაზე რაღაცა რა? ხო და მოდი ჩვენ ვიყოთ ის ფუტკრები, რომლებიც მარტო კარგს აღმოაჩენენ. შევთან ხდით? და შემდეგზე რომ მოხვალთ, განვიხილოთ, აბა ნახოთ თქვენი ვინ რას აღმოაჩენთ და ვინც როგორია იმას აღმოაჩენს სხვებშიც. თორე ისე კი ვერ დაინახავს. ძუნწი კაცი კი ვერ დაინახავს ვიღაცა რომ მოწყალე. ეგონება რომ სხვა რაღაცისთვის გააკეთა მაგან. ვიღაცა რომ მოწყალებას აკეთებს, იფიქრებს რომ მაგან ეტყობა იმიტო გააკეთა რომ მე იმანაც გაუკეთოს მოწყალებო. და ამასთან დაკავშირებით მე მინდა რომ ერთი ჩემი სიხარულიც გაგიზიაროთ. ჩვენ რო წინაზე გახსოვთ აი გამარჯვებულებს რო საჩუქრები დაურიგეთ და ბოლოს საჩუქარი შემხვდა მე. ოღონ ის პირამიდა კი არა რაც თქვენ დაგირიგეთ. არამედ ბოლოს საჩუქარი რა იყო ახლა. თქვენ რო წახვედით ერთ-ერთმა აი ამ საკვირაო სკოლის ბავშვმა, აი ანა ბანა. ანა.
თურმე წინასწარ იზრუნა თავის მეგობრებზე, პატარა მგალობლებზე, ტაძრის სახურებზე, თვითონაც ტაძრის სახურია მგალობელი. Და ვისაც რა უყვარდა იმითი გაახარა. Ზოგს რაღაც ჩასაცმელი იყო, ზოგს რაღაც წიგნი იყო, ზოგს სხვა ნივთი რაღაცა, რაც მე ვფიქრობ, რომ წინასწარ იფიქრა, იზრუნა და გააკეთა. Ხო და ეს იყო ჩემთვის საჩუქარი. Да, მე კიდე რა მინდა ვთქვა, რომ როდესაც ამ დროს ადამიანი დადის და სხვებისთვის რაღაცა ზრუნავს და ყიდულობს, თვითონ ყველაზე მეტად მაშინ უხარია. აი დავუშვათ 10 ადამიანი გაახარა. ეს 10-ვე ადამიანის სიხარული რო შეკრიბო, იმ ხელა მაინც არ გამოვა, რამ ხელა სიხარულიც ანას ჰქონდა გულში, როცა ის დადიოდა და არჩევდა. მე აი დარწმუნებული ვარ ამაში. აი როგორც თქვენ რო გიყურებთ, ეგრე ვარ დარწმუნებული. და აქაც წმინდა პავლე ათონელის სიტყვები მოვიშველიოთ. ის ასეთ რამეს ამბობს. როდესაც შენ გჩუქნიან რაღაცას, იღებ რაღაცას, შენ ამითი ხორციელ სიხარულს განიცდიო. და როდესაც შენ ჩუქნი, ამ დროს შენ სულიერ სიხარულს განიცდი. Და სული როგორც აღმატებულია ხორცზე, სხეულზე, ამდენად ეს სიხარული აღმატებულია ხორცის სიხარულზე, ან იმ სიხარულზე, როცა შენ ამას იღებ. და მერე გაჩნდა, ესეც უნდა ვთქვა, ბოლომდე მივიყვანო საქმე. დაფაზე გაჩნდა ასეთი სიტყვები. ამის შემდეგ. თუმცა ამას მარტო ეს კი არ მოყვა. მოყვა ის, რომ მერე სხვა გოგონამაც ისეთი შოკოლადები უყიდა ბავშვებს, როგორიც უყვარდათ. მე ერთმა ბავშვმა კიდე იმის სახელს არ დავასახელებ, თავის ოჯახის წევრები გაახარა, მშობლები და თავის დედმამიშვილები ეცდილობდა რაღაცით გაეხარებინა სიურპრიზი, მაგრამ შეძლო ეხა. აქ ხო შესაძლებლობებზე არ არის ლაპარაკი, აქ განწყობაზეა ლაპარაკი. ანუ ეს ტიკეთი არის გადამდები. გახსოვთ ჩვენ რო ლაპარაკობდით, იქ წრეში რო არ უნდა ჩაიკეტოს სიკეთე. არამედ ამათ სხვები გაახარეს, იმ სხვებმა კიდე სხვები უნდა გაახარონ და ესე გრძელდება სიკეთე. და ამ დაფაზე გაჩნდა ასეთი წარწერა, თან რაფერითაც გაჩნდა, იმფერით დავწერ. ოღონდ კალიგრაფია უფრო ლამაზი იყო, ახლა მე იმას ვერ მიგონი. ანა გიყვარხარო. ასეთი წარწერა გაჩნდა. და მე ვფიქრობდი, რომ ასეთი წარწერა რო გაჩენილიყო, უფრო სწორი იქნებოდა. ეს სწორი განა არ არის. ესეც სწორია. მაგრამ აი დააკვირდით, აბა, თქვენ რა სიტყვით, მე ეგეც მაინტერესებს. აი მე მგონია, რომ ეს უნდა გაჩენილიყო. ყოველ შემთხვევაში ეს გამოვლინდა. ხო მართალია? ეხა აი ნახეთ, იესო ქრისტეს ხატს დააკვირდით. ამ ხატში შარავანდეთში ჯვარი რომ არის, რატო არისო რა ვთქვით იგივე? ჯვარი რატომ არის შარავანდეთში? მარტო იესო ქრისტეს ხატის შარავანდეთშია ეს ჯვარი. აი ჯვარი, ნახეთ, ჯვარი. რატოა მარტო მის შარავანდეთში? ეს შარავანდედი ხო წმინდანობას გამოხატავს. და რატოა ეს ჯვარი? არ გახსოვთ? ესე იგი ჩვენი სურათები ახლდა უნდა გავიაროთ. ჯვარი იმიტომ არის, რომ იესო ქრისტე ჩვენთვის ჯვარს ეცა. გესმის? სხვა არავინ არ ეცა ჩვენთვის ჯვარს. იესო ქრისტე ეცა ჩვენთვის ჯვარს. და იესო ქრისტე რო ჩვენთვის ჯვარს ეცა, რა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ გვიყვარს ქრისტე თუ ქრისტეს უყვარვართ ჩვენ? რა გამოვლინდა ამით? აი ქრისტეს უყვარვართ ჩვენ, იმიტომ რომ მან თავი გაწირა, მან ყველაზე ძვირფასი რაც იყო ისიც კი ჩვენ შემოგწირა. გესმით? და ამით ჩვენ ვასკვნით, რომ იესო ქრისტეს ჩვენ უყვარვართ. იმიტომ რომ ღმერთი არის სიყვარული. ვიღაცას წარმოუდგენია, რომ ღმერთი არის მკაცრი და დამსჯელი. ეს არავინ არ უნდა იფიქროს. იესო ქრისტე არის ჩვენთვის ჯვარცმული. აი ეს სიყვარული გამოვლინდა. და ახლა მინდა დავწერო წმინდა იოანე სინელის ერთი ასეთი სიტყვები. ან ჯერ ვიტყვი და მერე დავწერ. ეს ამბობს, რომ ვინცო სიყვარული მოიპოვა, მან ფული განაბნიაო.
განაბნეა ნიშნავს, რომ გასცა დახარჯა ადამიანებს გაფანტ. ვინც ამბობს, რომ ორივე მაქვსო, ანუ ფულიც მაქვს და თან სიყვარულიც მაქვსო, ის თავისთავად სატყუებს. ეხლა ანას რო ეთქვა, დაუშვათ, ისე აქტრიალი. ანას რო ეთქვა, რომ მე მიყვარს ეს ბავშვები, მაგრამ რა თუნდა დავხარჯო ის რაც მაქვს. ხო, თავისთავად მოატყუებდა. თუ რო თან რო დანანებოდა და თან რო ყარებოდა, შეიძლება? Თუ გიყვარს, თუ გიყვარს, ესე იგი აღარც გენანება მისთვის. Და ეხლა ნახეთ, ჩვენ რო წინაზე ადამზე და ევაზე ვლაპარაკობთ, ეხლა მათ შვილებზე ვილაპარაკოთ, მოდი. მათ შვილებზე ვილაპარაკოთ, აბელი და კაენი. ხო გაგონიათ აბელი და კაენი? აბელმა და კაენმა ორივე ღმერთს სხვერპლი შესწირეს. ერთმა, ერთი მეცხვარე იყო აბელი, მეორე მიწის მუშაკი. აბელმა მოიყვანა და წერია, რომ საუკეთესო ცხვარი შეწირა. მედი სალომი და შემო. საუკეთესო ცხვარი შეწირა, აბელზე წერია, ყველაზე მეტად რაც უყვარდა. და კაენმა უბრალოდ ისე, რაც ხელში მოხდა, ის მოიტანა და შეწირა. ანუ ეხლა ნახეთ რა ხდება. დაუშვათ, აი კაენმა შეწირა სიტყვაზე რაღაცა ბოსტნეული. ამან ცხვარი. ეხლა რადგან ცხვარი ჯობია იმ ბოსტნეულს, იმიტომ კი არ შეიწირა ღმერთმა. Ну, შეიძლება უფრო მეტი ღირდესო და ამიტომ, არა. ამან გულით შეწირა. გესმით? იმან უბრალოდ ისე, აი წარმოიდგინეთ, ეხლა მსხვერპლი რა შეიძლება იყოს. აი გიო, ეხლა შენ წარმოიდგინე, რომ მე ეს ფლომასტერი ძალიან მიყვარს. აი წარმოიდგინე, რომ რაღაც სათამაშო კონდეს ისეთი, რაც ძალიან ყველაზე მეტად გიყვარს და დაუშვათ, ეს არის ჩემთვის ყველაზე ძვირფასი. და შენ იცი, რომ ეს ჩემთვის ყველაზე ძვირფასი, იმიტომ რომ ღმერთმა ხო იცის ადამიანისთვის რა არის ყველაზე ძვირფასი, ის ხო ჩვენს გულს ხედავს, არა? შეიძლება ვიღაცას მოატყუო, მაგრამ ღმერთს ხო ვერ მოატყუებ, შენ გულის ფიქრებშიც კი ვერ მოატყუებ. და მე რო ეს გიოს ვაჩუქო, ამით რა გამოვლინდება? სიყვარული. ესე იგი, მე ეს კი მიყვარდა. მაგრამ გიო იმდენად მიყვარს, რომ აი ეს ჩემი საყვარელი ნივთი დავთმე გიოსთვის. გესმით? რაშია საქმე? მაგალითად, მეორე შემთხვევა. მაგალითად, ეს არ მიყვარს, ეს მეორე არ მიყვარს, დაუშვათ. და თუ ამას ავიღებდი და აი ლიზას ვაჩუქებდი. ამითი გამოვლინდებოდა, რომ მე ლიზა მიყვარს? ხო არ გამო? იმიტომ რომ არ მიყვარს ეს და ლიზა ხო იფიქრებდა, რომ ამას არ უყვარს და გინდა მაგასთან ყოფილა და გინდა ჩემთან, სულ ერთი ამიტომაც აიღო და მაჩუქავ. მაგრამ აი ჩემ საყვარელ ნივთს თუ ლიზას ვაჩუქებდი, ლიზა მიხვდებოდა, რომ მე მიყვარს. ხო გესმით რა შეასაკვი? ამიტომ აბელმა აი ეს ცხვარი რო შეწირა, ეს საუკეთესო ცხვარი იყო. და მთელი გულით შეწირა, ამიტომაც ღმერთმა შეიწირა. და კაენმა აი ისე შეწირა, როგორც ეს მე რო არ მიყვარს. და ეს მსხვერპლს შეწირა დღემდე გრძელდება, ბავშვო. თუ გინდა რომ შენ ღმერთს შეწირო რაღაც და მან შეიწიროს, მაშინ საუკეთესო უნდა შეწირო. საუკეთესო დრო უნდა შეწირო. აი მაგალითად ავიღოთ სიტყვაზე ლოცვა. როდის არის ყველაზე მეტად ადამიანი დასვენებული? ეხლა ცოტა მიწაზე ჩამოდით და ისე ვილაპარაკოთ. როდის არის ყველაზე მეტად დასვენებული? როცა გაიღვიძებს დილით, არა? ნუ დაფრინავ, ჩამოდი, თაქავარ. ანუ დილით რო გაიღვიძებს ყველაზე მეტად დასვენებული, მაშინ არ არის? ზოგჯერ არა, ეხა გამონაკლისებზე არ ვლაპარაკო. აო? არა, ეგ ხო შენ ეხა ფილოსოფია ჩართე, ეგ ცოტა ხან ეგ ხო, რა თქმა უნდა, რო უყარხა შენ კარგად გძნობ თავს და დასვენებული ხარ. კარგია. მე ვამბობ ფიზიკურად, აი ტელეფონი ყველაზე მეტად როდის არის დატენილი? რო იტანება და ახალი გამოძრობილი რო გაქვს ატენიდან. ადამიანს ხო ეგრე რო იძინებს ეს აღიდგენს ამითი ენერგიას, რო ჭამს და რო იძინებს, ჩვენში ხო იკლებს ეს ენერგია, ბავშვო, იფიტება ადამიანი და ძილი და საკვები ჭირდება იმისთვის, რომ შეივსოს ის ენერგია. ხო და დილით რო ადგება, აი ამ დროს რო ლოცვა შესწირავს ღმერთს, ეს სხვა იქნება. დაუშვათ, აი ყოველდღურად სახარებას კითხულობს,
ეს უფრო შეიძლება ღმერთისგან, ვიდრე საღამოთი. საღამოთი რო წაიკითხოს ის სახარება თუ ფსალმუნი თუ რასაც კითხულობს ყოველდღიურად, თქნარე მთქნარებით რო შესწიროს ესე იგი. თან რო ზედეძინებოდეს და ესე რო ლოცულობდეს. როდის უფრო შეიწიროს? როცა ჯამთელ, აი მაგალითად ეხლა შენ დასვენებული გონება გაქვს და შენ აიღე ეხლა და კომპიუტერში თუ ტელეფონში ჩაყირავდი ესე იგი და ყველაფერს და მერე თქვი რომ მოდი ლოცას მერე წავიკითხო. მერე იმ წიგს მერე წავიკითხო. რა გამოა იცი? შენი საუკეთესო დრო მოახმარე შენს თავს, შენს გართობას და ღმერთს კიდე მიუყარე ის ნარჩენები, ნარჩენი ენერგიისა, ნარჩენი დროისა, ნარჩენი სულიერი შესაძლებლობების. ამიტომაც მე რო თქვი რომ შვიდი გვერდი წავიკითხოთ სანამ ტელეფონს ავიღებთ მეთქი. აი რამდენი ბავშვი ასრულებს ახლა მაგას. მე ვიცი რომ ანა ასრულებს. აი ანა თქვა რომ მე ეს სამაგალი თუ ამ ვფიქრო. სანამ ტელეფონს აიღებს, ჩვენ როდის ვილაპარაკეთ ამაზე გახსოვთ რამდენი ხანი გავიდა. და მე მჯერავს რომ ის ისე არიღებს ტელეფონს სანამ დღეში შვიდი გვერდი მაინც არ აქვს წაკითხული. ეგ გაცილებით მეც კითხულობს. მაგრამ აი ეს პრინციპია. გესმით? სხვათაშორის ამას წინათ სამშობლოს წოდნების გაკვეთილზე ჩავერთ ერთ-ერთზე და ქარელიდან თუ ხაშურიდან იყო ერთი ბავშვი, ბიჭი, ბიჭი მათ შორის. და ამბობდა რომ აიო თქვენ რო თქვითო რომ შვიდი გვერდი წაიკითხეო და მერე აიღე ტელეფონი, ეგრე ვაკეთებ მე. ისე გამეხარდა. იმიტომ რომ აქ არის აი სწორად რომ შეწირო ღმერთს შენი საუკეთესო დრო. მე ხლა მინდა რომ წმინდა ბარბარეზე გაჩვენოთ რაღაც პატარა საეკლესიო მორთფილმა და მანამდე რაღაცებს დავხატო. ზობაზე უნდა მოგვეყოლა, კი. აბა რამდენი იყო გამარჯვებული? ვინ ახართ აქ გამარჯვებულები? ივანე არ არის? ანუ რამდენია? ნიკოლოზი. ნიკოლოზი და ნიკოლოზი. ბარბარე. ანუ თქვენ სამნი ხართ მარტო ზობი გამარჯვებულები ლექსებში? მაშინ თქვენ შორის შენს, ხო და თქვენ ოთხ შორის გამოიმართება დღეს შეჯიბრი. დღევანდელი შეჯიბრი? მარიამი იყო კიდე. მარიამი? არა უშო. ვინც არის ისინი? ხო, აი ესე იგი. ეხლა შენ შეიძლება მაგრა ჭიდაოდმა ოლიმპიადაზე თუ არ წაგიყვანე, ნახ რამდენიც გინდა წააქციე, იქ არის. არა, მე ვთქვი რომ 9 წლის ზემოთ მეთ. აი უბრალოდ პატარებს შანსი არ აქვს, შეგვიძლია გამოიყვანოთ, მაგრამ ჩვენ ვთქვი 9. მოდი ეხლა წმინდა ბარბარეზე უყუროთ, რადგან ეხლა ხსენების დღე იყო და მერე გავაგზელოთ თქვენ რას დაიმახსოვრებთ, მაინტერესებს და განვიხილოთ მერე ერთად, აბა. იმიტომ რომ ყოველ დღე როცა შეჯიბრებები ისახნათ, იმ დღეს 9 საათზე მოვჩით საღამოთ, ხო გახსოვთ? მშობლები უკვე ძალიან მე მგონი რას აღარ ამბობდნენ დროზე დაამთავროს. აბა ჩვენ შეგვიძლია შუქი ჩავაგროთ. ფინიკიის ქალაქ ილიოპოლისში ცხოვრობდა ერთი მდიდარი, სახელად დიოსკორე. იგი წარმართი იყო და თაყვანს სცემდა კერპებს. დიოსკორეს ჰყავდა ერთადერთი ქალიშვილი, ბარბარე, რომელსაც თავს ევლებოდა და ანებივრებდა. დიოსკორეს მიაჩნდა, რომ დაბიო, უზნეო ადამიანები ღირსნი არ იყვნენ მისი ხილვისა. ამიტომ მაღალი კოშკი ააგო და გოგონა შიგ ჩაკეტა. კოშკში დამწყვდეული ბარბარე შვებას მხოლოდ ბუნების ღვთაებრივი სილამაზის ჭვრეტაში ხპოვებდა. იგი გრძნობდა, რომ შემქმნელი ამ არაჩვეულებრივი მშვენიერებისა უნდა ყოფილიყო ყოვლის შემძლე არსება, რომელსაც
ვერავინ აღემატებოდა სიბრძნით, სიკეთითა და სათნოებით. დიუსკორეს ძალიან უნდოდა ქალიშვილის გათხოვება. რაზეც ბარბარემ კაცრად მიუგო, რომ ის გათხოვებას არ აპირებდა. ბარბარესაგან მტკიცე უარი რომ მიიღო, მამამ გადაწყვიტა მისთვის შედარებით მეტი თავისუფლება მიეცა და კოშკიდან გამოსვლის უფლება მისცა. დიუსკორეს არ ყოფნის დროს თავისუფლად მოყოფმა ბარბარემ გაიცნო ქრისტიანი ქალწულები და მათგან შეიტყო იესო ქრისტესა და მისი მოძღვრების შესახებ. ბარბარემ გულით აღიარა ქრისტიანული სარწმუნოება და მოინათლა. ერთხელ ბარბარე ბაღში სეირნობდა, სადაც მამამისის ბრძანებით აბანოს აშენებდნენ. დიუსკორეს ბრძანების მიხედვით აბანოს ორი სარკმელი უნდა ჰქონოდა, მზისა და მთვარის თაყვანის ცემის ნიშნად. ბარბარემ მშენებლებს მესამე სარკმლის გამოჭრაც სთხოვა, ნიშნად წმინდა სამების პატივისცემისა. რამდენიმე დღეში დიუსკორე მოგზაურობიდან დაბრუნდა და როდესაც აბანო მოინახულა, მშენებლებს გულისწყრომით ჰკითხა მესამე სარკმლის გაჭრის მიზეზი. მათ კი შიშით მიუგეს, რომ ეს ბარბარეს დაჟინებული მოთხოვნით გააკეთეს. დიუსკორეს გაუკვირდა და ქალიშვილს სთხოვა აეხსნა, თუ რას გულისხმობდა სამ სარკმელში. წმინდა ბარბარემ ჭეშმარიტის სარწმუნოება აღიარა მამის წინაშე. დიუსკორეს ფერი ეცვალა, განრისხდა და ქალიშვილს მოსაკლავად გამოეკიდა. ბარბარემ გაქცევა მოასრო, დიდ მთას მიადგა, ილოცა და ღმერთს თავშესაფარი სთხოვა. მოულოდნელად მთა გაიბო და წმინდა ბარბარემაც გამოქვაბულს შეაბარა თავი. დიუსკორე ვერც კი მიხვდა, სად გაუჩინარდა მისი ქალიშვილი და დახმარება იქვე მყოფ ორ მწყემს სთხოვა. ერთი მწყემსი კეთილი იყო და არ გასცა ყმაწვილი ქალი, ხოლო მეორე მდუმარედ უჩვენა გამოქვაბული, რის გამოც უფალმა მყის დასაჯა ბოროტი მწყემსი და ქვის სვეტად აქცია. დიუსკორე გამოქვაბულში შევარდა და დაუნდობლად სცემა ბარბარე. დასისხლიანებული ქალწული ბნელ ოთახში ჩაკედა და აშიმშილებდა. თვითონ კი იმ ქვეყნის მართველ მარგიანესთან მივიდა და გონება დაბიდულმა მოახსენა, რომ მისი ერთადერთი ასული ქრისტიანებმა გადაიბირეს და ამის გამო ის სიკვდილს იმსახურებდა. მარგიანემ ბრძანა მასთან მოეყვანათ ბარბარე. ქალწულის სილამაზით გაგვირვებულმა მმართველმა ტკბილის სიტყვით სცადა მისი გადაბირება, ურჩია მოენანიებინა ღმერთებისაგან განდგომა და მორჩილების ნიშნად მსხვერპლი შეეწირა მათთვის. ბარბარემ უარი განუცხადა, მარგიანე განრისხდა და მისი სასტიკად წამება ბრძანა. შემდეგ კი ასული ბნელ საპყრობილეში შეაგდეს. დაუცულურებული ბარბარე ხურვალედ ლოცულობდა. შუაღამისას ქრისტე ღმერთი გამოეცხადა წმინდა ასულს. განკურნა მისი ნაქვემის სხეული, მოურჩინა წყლულები და გაამხნევა იგი. ჯანმრთელი და უვნებელი ბარბარე სიხარულით აღივსო, ილოცა და უფალს მადლობა შესწირა. დილით მარგიანემ ბრძანა ქალწულის საკაცით მოყვანა, რადგან დარწმუნებული იყო, რომ ბარბარე სიარულს ვერ შესძლებდა. მარგიანე ფრიად გაუცებული დარჩა, როდესაც სასამართლოზე თავისი ფეხით სხვის დაუხმარებლად მისკენ მიმავალი ბარბარე იხილა. უსჯულო და უგუნურმა მართველმა
ეს სასწაული თავის კერპღმერთთა დიდ მოწალებას მიაწერა და კვლავ ბრძანა ბარბარეს წამება. ერთი კეთილმსახური დედაკაცი სახელად იულიანა წუხდა და მწარედ ტიროდა. იგი მივიდა მართველთან და უსამართლობასა და სისასტიკეში დასდო ბრალი. განრისხებულმა მარგიანემ ჰკითხა, თუ რომელ სარწმუნოებას აღიარებდა იგი. მე ქრისტიანი ვარ, უშიშრად უპასუხა წმინდა იულიანამ. მაშინ მარგიანემ ბრძანა მისი წმინდა ბარბარესთან ერთად წამება. იხილა რა მათი ვაჟკაცური მხნეობა და მოთმინება, მარგიანემ მეტად განრისხდა და ბრძანა წმინდა იულიანას ბნელ დილეგში ჩაგდება, ხოლო წმინდა ბარბარეს გაშიშულება და ქალაქში ასე ჩამოტარება. მაგრამ უფალმა არ დაუშვა თავისი წმინდა საზოლს შერცხვენა და ანგელოზი წარმოგზავნა, რომელმაც სპეტაკის სამოსით დაფარა დიდ მოწამის სხეული. მთელი ქალაქი გამოეფინა შიშველი ქალწულის სანახავად, მაგრამ მისი სიშიშვლე ვერ იხილა. მარგიანემ წმინდა იულიანას თავის მოკვეთა ერთ-ერთ მეომარს დაავალა, ხოლო წმინდა ბარბარეს დასაჯელად კი მამამისი დიოსკორე გამოიძახა და უბრძანა, რომ ქალიშვილი ქალაქ გარეთ გაიყვანა და მისთვის თავი თავად მოეკვეთა. წაიყვანა დიოსკორემ თავისი მხოლოდ ჩობილი ასული და როდესაც მიაღწიეს ადგილს, სადაც სიკვდილით უნდა დაესაჯა, წმინდა ბარბარემ ზეცისკენ აღავლო ხელები და თქვა: უფალო, ღმერთო ჩემო, ისმინე ჩემი და როგორც მომეცი მოთმინება და ღირს მყავ წამებისა, ასევე შეიწყნარე ჩემი სული და დაადგინე შენს სათნომყოფელებთან ერთად. უფალო, მოხედე სიმდაბლესა ჩემსა და მადლი მიეცი ჩემი სხეულის ნაწილებს, რომ ყოველმა კაცმა, რომელიც სარწმუნოებით შეხედავს ან შეეხება, მიიღოს მადლი, კურთხევა და ცოდვათა შენდობა. ხოლო თუ ვინმე გასაჭირში აღმოჩნდება და მოიხსენებს ჩემი წამების ღვაწლს, მიუტევე მას ყოველგვარი შეცოდებანი და იხსენ ბოროცმეულებათაგან და უეცარი უზიარებელი სიკვდილისაგან. როგორც კი ლოცვა დაასრულა, ზეციდან ხმა გაისმა, რომელმაც წმინდა დიდ მოწამე ბარბარეს აღუთქვა თხოვნის შესრულება. ძლიერ გააგვირვა ამის გაგონებამ დიოსკორე და სხვებიც, ვინც იქიდნენ. წმინდა ბარბარე კი სიხარულით აღივსო და თავი მორჩილად მოუდრიკა მახვილს. დიოსკორემ დასცა მახვილი და წარკვეთა წმინდა ბარბარეს პატიოსანი თავი. დიოსკორემ და მარგიანემ კი მალევე მიიღეს მართლმსაჯული უფლისაგან კუთვნილი სასჯელი. მათ მეხი დაეცათ და დაიწვნენ. ქალწულებითა გამშვენებულო და წამებითა გაბრწყინვებულო, სასაულთა მოქმედო, სენთა და ბუქრთა მკურნალო, დიდო ქალწულ მოწამეო ბარბარე, მეოხკვეყავ ჩვენ ცოდვილთა. აბა, ეხლა ჩვენ უნდა ვთქვათ, ვის რა დაგვამახსოვრდა. აი, ოღონდ ეხლა მე რო ვამბობ, ვის რა დაგვამახსოვრდა მეთქი. მთელი 10 წუთიანი ვისკი არ უნდა მოყვეთ ანიმაცია, რომ აი ესე იყო. აი, ყველაზე მეტად თქვენ გულზე რა მიმოქმედა, ეგ უნდა თქვათ. შეიძლება ერთი წინა დადება თქვა და იქ გამოხატო ყველაფერი. აბა, შეიძლება რას ქვეტყვი? ეგ არის, ეგ არის. აა? მე შეიძლება
მეხირო დაეცათ ეს ანუ ბოროტებს ბოროტულად მიეზღოთ ეგრე არ არის რაც დათ ესე ის მოიმკეს აბასალო მარტი ასკან თავში უმეშველი ბარბარა რატა ყანდა თავმოყეთა და ბარბარონმა ილოცა მას ბარბარებ რო ილოცა აბა შენ ლოცა რო ყველაფერს კუნა შენ დაგამახსოვრდა აბა ნიკოლო შენ რა დაგამა არასდროს არ დანებებულა. გიო, შენ რას გეტყვი? უფალმა განკურნა წამებისგან. უფალმა განკურნა. აბა, გიო, შენ რას? კიდე მოხსოვდა, რომ წვიდა ბარბარა მოიროცა, ზეცა ხვა გაისმა. ხვა გაისმა, აბა. მას წვიდა ბარბარა მილექსი ჩავდეს და ეგ ხელოცულობდა და მომერთი რო გამოეცხდა და ჭრილობები განკურნა. აბა, შენ რას გეტყვი? აი, აბა ანასტას ინქანმა ბარბარესთვის ბარბარეს რო ბარბარეს როგორც გამოხედები რო ეღიარებინა თითმეიდა და თავის წვით იმას აქნა და ეს ფაქტი როგორც თქვა თავისთვის ბარბარესთვის გაწია თავი. აი ნახეთ, აი მანდ კიდე რა უნდა დავაკვირდეთ. ის წმინდა მოწამე იულიანა მაგაზე ამბობს შენ ხო? ბარბარეს სიმტკიცით გამხნევებულმა გააკეთა, აი მაგალითს რამხელა ძალა აქვს. წმინდა ბარბარე მისცა თავისი საქმე, თავისი საქციელით მაგალითი და წმინდა იულიანაც ესე იგი მოწამეობრივად აღესრულა. აბა შეერეს. წმინდა ბარბარე რო ჩაკეტეს და რო აღიმშილებდნენ. დიახ. აბა შეერეს გეტყვი მარი. მერქმა ანგელოზი გამოგზავნა. გამოგზავნა, აბა? აბა? წმინდა იულიანას უარავის არ შეეშინა და საჭმელმა მომაიწვა. აგი არა მაინც აბასალო. მას ის მათ რა დაბრუნებული იყო, რომ ბარბარე ვეღარ მოვიდა და შემდეგ რა თავის ფეხით მოვიდა. თავის ფეხით მოვიდა. იცი რამდენი შემთხვევებია, აი დღესაც აი ეს ხო მოხდა 17 საუკუნის წინ, მაგრამ დღესაც ხდება ესეთი რაღაცეები. ექიმი იტყვის, რომ მე ამას ვეღარ უშველი, ვერ კურნავს, აი მედიცინა უძლურია ხოლმე რაღაც საკითხებში და აღარ შეუძლია. მაგრამ ადამიანი ხშირი აღსარებით და ზიარებით მერე მისულა, აი ამ ზიარების შემდეგ რამდენჯერმე რო ეზიარება, მისულა ექიმთან და ანალიზები გაუკეთებიათ და სახტად დარჩენილან. ესე იგი გაკვირვებიათ ისეთი რამე მომხდარა. რო არავინ არ ელოდებოდა, რომ ეს ადამიანი გადარჩებოდა, ეს გადარჩენილა. ერთი ამასთან ერთი ამბავი მინდა მოგიყვეთ. წმინდა ბასილი დიდი იყო მეოთხე საუკუნეში მღვდელმთავარი, ძალიან დიდი პიროვნება იყო და მოხდა ესეთი რამე. მას ყავდა ერთი ებრაელი ექიმი. ამ ებრაელ ექიმს არ უნდოდა რომ მართლმადიდებელი გამხდარიყო, ქრისტიანი რომ გამხდარიყო არ უნდოდა. თან იცით როგორი დახელოვნებული ექიმი იყო, აი რო იტყოდა რომ ეს ადამიანი ამდენ დღეში გარდაიცვლა, მეტი სიცოცხლე აღარ უწერია, ის მართლაც გარდა, ანუ წინასწარ იცოდა ვინ რამდენ ხანს სიცოცხლეს. წინასწარმეტყველი კი არ იყო თავისი გამოცდილებით და იმ პრაქტიკით, რაც მას ჰქონდა, იცოდა, რომ ამ ჯანმრთელობის შემთხვევაში, ასეთი ჯანმრთელობის შემთხვევაში ადამიანი დიდხანს ვეღარ იცოცხლებს. და წმინდა ბასილი დიდი ძალიან ავადმყოფობდა, ესე იგი 59 წლისა იყო, რომ გარდაიცვალა. მაგრამ წარმოედგინეთ, 59 წელი იცოცხლა, მეტი არა და იმდენი სიკეთე და იმდენი ნაშრომი და იმდენი მაგალითი დატოვა, რომ აი დღესაც მართლმადიდებელი ეკლესიის ბურჯი და სვეტია და მისაბაც. და რა მოხდა? წმინდა ბასილი დიდს ეუბნება ეს ებრაელი ექიმი, რომ შენო დილამდე ვეღარ იცოცხლებ. და არადა წმინდა ბასილი დიდი ყოველთვის ურჩევდა, რომ მონათლულიყო და ქრისტიანი გამხდარიყო და რო უთხრა ვეღარ იცოცხლებო დილამდეო, თან დარწმუნებული იყო ეს ექიმი, რომ ვეღარ იცოცხლებ. რამდენიმე საათი იღა დაგრჩაო. რა უთხრა იცი წმინდა ბასილი დიდმა? დილით რომ მოხვიდეო და მე რო ცოცხალი დაგხვდეო, მაშინ რას იზავო? მაშინო ვირწმუნებო, რომ იესო ქრისტე არის ჭეშმარიტი ღმერთი. იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ შენ ახლა დილით მოვიდე და ცოცხალი დამხვდეო. და რა მოხდა? დაემშვიდობა ეს ექიმი, დარწმუნებული იყო, რომ დილით ის ცოცხალი აღარ დახვდებოდა და წავიდა. ანუ გამოემშვიდობა საბოლოოდ თავის ჭუაში. მოვიდა დილით და
ნახა რომ წმინდა ბასილი დიდი არის ცოცხალი. და არა მარტო ცოცხალი, არამედ იმდენი შეაძლებინა ღმერთმა რომ ადგა მღვდელმთავარი საწოლში იწვა, ნუ ადგა წირო ჩაატარა თვითონ. და წიროს თქვენიცით რა ხელა ძალა ჭირდება. წირო ჩაატარა თავისი ხელით მონათლა ეს ებრაელი ექიმი. აზიარა და მერე გარდაიცვალა. გესმით? აი რომ სადაც მედიცინა უძლურია, იქ ღვთის მადლი არ არის უძლური და შეუძლია რომ განკურნოს. მე პირადადაც მქონდა ესეთი შემთხვევა, რომ ახლა ძალიან გაგვიგრძელდება, მაგრამ მაინც მოვყვები. დოეში მსახურობდი ხოლმე, აქ გვერდზე სოფელია დოეს. იქ იყო ერთი მოხუცი კაცი. აი 80 წელს გადაცილებული, შეიძლება 85-90 და იყო ჩავარდნილი და იყო მოსანათლე. Ну, მივედი ახლა და მითხრეს, რომ აი გვინდაო რომ მოუნათლოთო და მისი თანხმობის გარეშე ვერ მოუნათლოდით, იმიტომ რომ ადამიანი თუ თანხმა არ არის, ნათლობა ნათლობად არ ითვლება. მივედი ახლა და ეს ხო წევს და ვერ ლაპარაკობს, გამორიცხულია რომ რამე თქვას. ვერც თვალებს ახერს, ვერც მოძრაობს. და მე რა ვქენი იცი რომ მისი ხელი ავიღე ესე. ხელსაც ვერ ამოძრავდა, მაგრამ მისი ხელი ავიღე და ვეკითხები რომ თუ გინდა მეთქი რომ მოგნათლო. აი რაღაცით ხელი ოდნა მაინც მომიჭირე მეთქი რომ ვიგძნო რომ შენ გინდა რომ ანუ ამითი გამოხატე თანხმობა მეთქი. და ოდნა ვიგძენი რომ გამოძრავა ხელი. აი სულ ოდნა აი უნდა დაკვირვებოდი ეს რომ გაგეგო. ხო და მე ეს ჩავთვალე მისგან თანხმობად. იმიტომ რომ მე რა ვიცი ღვთის წინაშე რო წავა იქ როგორ იქნა, მაგრამ მე ეს ჩავთვალე თანხმობად, იმიტომ რომ მას რა შეეძლო იმ მომენტში ის გააკეთა. მეტი არ შეეძლო რომ ეს ჩაეჭიდა და რა ექნა ეხა, რაც შეეძლო გააკეთა. დავიწყეთ მოუნათლეთ, თან ინსულტი ქონდა ამ კაცს მიღებული, ამიტომაც იყო ესე. დავიწყეთ, ნათლობა ჩავატარეთ და მერე იქვე ვაზიარეთ. და რომ მოდიოდი ეს ისე მიბნედილი იყო, აი რაღაცა ძალიან ცუდად იყო და ნუ ეხა მეთქის დილობის ამბავია და დავემშვიდობები მეთქი ხეს ჩამოვართმევ და წავარმეთქი. და ხელი რომ ჩამოვართვი, ისე ჩამჭიდა ხელი, რომ აი ვეღარ ვაშვებინებდი და რაღაცას მეუბნევა და იქ მეზობელი ქალი იყო, ვინც მიმიყვანა. ეხლა მადლობას გეუბნევა. არა მარტო ის რომ ხელი გამოძრა, არამედ უკვე რაღაცებსაც ამბობდა, არა გამართლოთ ეხა ინსულტის შემთხვევაში იცი თქვენ როგორ. და ეს იყო, არა ეხლა გარდაიცვალა, იყო 7 თუ 8 წლის წინ. და მერე მეორეთიც მივედი, მესამეთ, მერე ადგა ჩვეულებრივად დადიოდა, აი როგორ ჩვეულებრივ ადამიანი და მერე კიდევ გაუმეორა ინსულტმა სხვა დროს და მერე გარდაიცვალა. ანუ მე იმის თქმა მინდა ესეთი მაგალითები მარტო ეხლა მე ერთი მოვყევით, რომ იცით რამდენია, რომ აი სასწაულები ხდება. ეხლა მაგალითად, აი ამ ქვისგან რომ რაღაცა ირემი გამოძერწოთ, გამოძერწავთ. თუ ქვისა? თუ ქვისა? რკინის ქვა? რკინის ქვა? არა, მე არ ვამბობ, კი არ გამოვთალოთ, გამოძერწოთ. ვერა, ვერ გამოძერწავთ. მაგრამ აი მე რაც ჯიბეში მიდევს, იმითი გამოძერწავთ, ამითი? რატო, რა განსხვავება? დავიგე. ხო და ნახე ახლა რა ხდება ჩემო სალონი. აი თქვენ ხართ აი ამ პლასტელინივით. პატარები. ო თქო უფრო სწორად თქვენ დიდები ხართ ახლა, მაგრამ დიდებთან შედარებით უფრო პატარები. ხართ აი ამ პლასტელინივით. აი ძალიან ნადვილია ამითი რომ რაიმე გამოძერწო, ხო მართალია? და ამითი ძალიან ძნელია. ხო და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ესეთი რამე. აი დრო რო გადიოდეს და ეს პლასტელინი ასეთი მაგარი ხდებოდეს. რა უნდა გავაკეთო მე რომ ამისგან? უნდა იმას აკეთო. უნდა ვიჩქარო, არა, სანამ გამაგდება რომ გამოძერწო, ხო მართალია? ხო და აი თქვენ
შენო პატარა კუდრაჭებო ხარ და ესეთი პატარა პლასტელინი და მშობელს თუ ჩაეძინა და არ იჩქარა დამითი ამის სიკეთე არ გამოძერცა თქვენს გულში და გონებაში სიკეთე არ გამოძერცა აი გაქვავდება ესე ხო და მე ამისგან რაღაცის შეცვლა უკვე ძალიან ძნელი იქნება გესმით რა შეასაკე ამიტომ ეს თქვენ არ გეხება მშობლებს ეხება ჩვენ არ უნდა ჩაგვეძინოს ჩვენ საქმეებში საზრუნავებში წარმატებაში თუ პრობლემებში არ უნდა ჩაგვეძინოს თორემ გაქვავდება ჩვენი შვილების გულები და ესეთი რბილი აღარ იქნება. აბა შეხედეთ ახლა აქ რა ხდება. ბევრს აღარ გავაგრძელებ, თორე დაიღალეთ. აბა რა ხდება? რას ხედავთ? უბრალოდ თუ რა ხდება ჯერ არ იცით. ლუკა რას ხედავთ? მოიცა, მოიცა, რამდენი ლუკა ხართ რა ქვია? ორი კაცია და ალანი პროვეტიოვაცა მისცა. იმან ცოტა და აქ ეკენი ყურა. А, моица, карги, შენ ეგ აზრი დაგცი, გამოიტანე. აბა შენ რას? ამას მე ვიყვი. ის ყურება იქით, რომ ბავშვა მისცა ბევრი იმას და იმას ცოტა. А, моицаდი, არა, მე ეს თვალები არასწორად დავხატე. ხო, აი, შედა ბავშვები ყველაფერს ამჩნევენ და მშობლებს გონიათ, რომ ბავშვები არაფერს ვერ ამჩნევენ. ბავშვები ყველაფერს აკვირდებიან, მშობლებო და ვენ დააკვირდით რა? აი. ა იმ დაცულებს. ა მე და მას და ვისი? აბა. მას უნდა და რა ეხა რომელიმას ბევრი შეხდეს მას. ბევრი შეხდეს? აბა. ჩემ აზრით ამას ის უნდა თრო ეს უფრო გაახარონ და ერთ მომენტზეც უყურებენ. ვინ უფრო მე ჩეჭამს? არა. აბა ანასტასი. ორი კაცია და ერთმანეთს უყურებენ ალბათ ორივე დაღლილები არიან. აი, აბა შენ გითხარი ბაწაწინ. ორი ერთმანეთს ეჭიდება რომ მე უფრო ბევრი უნდა ვიცე და მე უფრო კეთილი ვარ. აი, ეგეც კარგი აზრია. მაგრამ მაგ შემთხვევაში ესე დაღლილები იქნებიან? ჰა? ჯიბრა, აბა მარია, შენ რა? ეხლავე ბიჭებო, ეხლავე? იმ ბავშვს რო? მა შეიძლება აბა ამასაც. კარგი, აბა, აბა მოიცადე იქით ფლანგზეც აბა რა ხდება? ჰა, აბა გით. აი შენს უკან რო ბიჭი, აბა არ უთქავს. კი. რამე ისწავლონ აბა ბარბარ? კარგი, ეხლა ჩემი აზრით რა ხდება გეთქვით? აბა ერთი გით. ჩემი აზრით ეს რაც იმ ბიჭს მისცეს, მას ორი ენანებოდა. მას ორი ეს უნდა ბევრი მას. ბევრი უნდა, კარგი. ეხლა მოდი ესეც შეკითხავს დავსვა. მე ახლა ნუ რამდენად გამომივიდა არ ვიცი, მაგრამ აი ეს იყოს და რო არ გამომივიდა, ამიტომ დავაწე. ეს იყოს ლევი. რო არაგავს მაგას არ ა ამას აღარ დავაწა. ჰა, თუ უკვე მსხალია. მოკლედ ეს ერთ-ერთი პატერიკიდან არის და მე შევეცდები რომ საბავშვო ენაზე გადმოვიტანო. მოკლედ იყო ეს ორი ადამიანი. მოდი სახელები დავარქოთ. შენ გითხარი რა დავარქო? ლუკა და ნიკა. ამას ლუკა და იმას ნიკა. ნიკა და ანდრია. ეს არის ლუკა. ანდრია, ნიკა, ნიკა და რა ვქნათ? რა გითხრა ის და? აჰა, დავლითას მათეი. დავლითა მათეი. ხო, ეს ანდრია. კარგი, აბა დამშვიდით ახლა. ახლა ნახეთ აქ რა როგორ განვითარდა მოვლენები. ეს ლუკა და ნიკა ერთმანეთში რაღაცაზე ამათობდნენ და აი თვალებში ხო ეტყობათ როგორ უყურებენ ერთმანეთს. გაბრა აი ნახე გაბრაზებულები უყურებენ ერთმანეთს. მაცადე ახლა ჩემ აზრს გამოთქვა. მე ხო გაცადეთ.
ბევრი აქ და ცოტაზე კი არ არის. ამათ არ იციან ესა, ეს არა ჩანს, ეს ცალკე საკითხია. მაგრამ ეხლა ამდენი დაფები არ გვაქვს, რომ ისიქი დამეხატოთ. ეს მათე საერთო სხვაგან არის. მაგრამ მათე ორივეს იცნობს. ესენიც ერთმანეთს იცნობენ, მაგრამ ამათ შორის მოხდა რაღაც განხეთქილება, ჩხუბი მოხდა. ისე რომ ერთმანეთის დანახვა აღარ უნდა. და ერთ ჩვენი ერთ დღესაც ჩვენი ლუკა დასნეულდა. აი დავაწერო. დასნეულდა რა არის, იცით? ამათ არის უკვე კვდება, გესმით, ძალიან ცუდად არის. და ეხლა ადამიანი რო გარდაცვალების პირას არის, უნდა ეცადოს, რომ საერთოდ ყოველდღე უნდა ეცადოს, რომ ყველასთან შერიგებული იყოს. მზე ისე არ ჩავიდეს, რომ ვინმესთან შერიგებული არ ვიყოთ, ნაწყენი არ დავრჩეთ. მით უმეტეს ახლა ცხოვრება რო ისე ილევა, რომ ვიღასთან ვიღაცასთან შესარიგებელი ხარ, ძალიან ცუდია. და ამ ლუკამ თხოვა მათეს, რომ წადიო ერთი გამეგზავნეო და ნიკას უთხარიო, რომ იქნე მოვიდეს და შემირიგდეს. და ნახეთ რა მოხდა. მათემ იცის, რომ ეგრე ადვილად ადამიანების შერიგება არ ახდება. შეიძლება უარი უთხრას ნიკამ. და ამ დროს მოხდა ერთი ასეთი რაღაც. მოვიდა სტუმარი მათესთან და მოუტანეს ხუთი ლეღვი და ორი მსხალი. გესმით? ამას მოართვეს ესე. მაგრამ ამან პირიქი არ დააღო და კი არ შესანსა. შეჭმა ადვილია. შეჭმას რა უნდა? მაგრამ მან უკეთესი მიზნისთვის გადადო. და რა ქნა, იცით? მაცადე ლუკა. მათემ ამოარჩია ყველაზე კარგი სამიცალი ლეღვი და ერთი მსხალი და წაიღო და ნიკას მიართვა და უთხრა, რომ ეს შენ გამოგიგზავნა ლუკამ. აი ამ სნეულმა ლუკამ გამოგიგზავნა. მეტი კი არაფერი უთქვი, ან შემიიგდეს, ან არ შემიიგდეს, მეტი არაფერი არ უთქვამს. უბრალოდ მიუტანა და უთხრა, აი ეს შენთვის გამომატანა ლუკამ. და წამოვიდა, მეტი არაფერი არ უთქვა. მერე მოვიდა ლუკასთან და დანარჩენი ორი ლეღვი და ერთი მსხალი აიღო და ეს მიუტანა ლუკას. და უთხრა, რომ აი ესო ნიკამ გამომატანა შენთან. გესმით? ხო და ეხლა ნახეთ რა ხდება. არც ერთს, არც ნიკას და არც ლუკას ეჭვიც კი არ გაჩენიათ, რომ ეს მათეს გაკეთებული იყო. მათ ეგონათ, რომ ნიკას ეგონა, რომ ეს ლუკამ გამომიგზავნა და ლუკასც ეგონა, რომ ნიკა. ხო და ნახეთ, აი ამან რა გააკეთა, ხედავთ? როგორ შეარიგა ორი ადამიანი ერთმანეთს. არა, მე მაქვს სეკრეტ სანტას არ ამჯერას და წინაზე გითხარით უკვე. რა სეკრეტ სანტა ეს? მე რო შენ საჩუქარი გაკეთო და იმას ველოდებოდი, რატი გამიკეთებს საჩუქარს? სეკრეტ სანტა? სეკრეტ სანტა ის არის, ანამ რო გააკეთა, მე რო თავში მოგიყევით. მან გაუკეთა ცხებს საჩუქარი, მაგრამ ისე კი არა, რომ იცოდა, რომ ესენიც გაუკეთებდნენ. გესმით? ხო მიხდი? ეს ბავში მოიქცა, როგორც იესო ქრისტე. იმიტომ რომ იესო ქრისტემ თავისი ჯვარცმით ღმერთი და ადამიანი შეარიგა. ადამიანი ხო დაცემული იყო და მან შეარიგა თავისი ჯვარცმით. ამ კაცმაც, ამ ბავშმა, მათე ბიჭმა შეარიგა ეს ორი გადამტერებული ერთმანეთს თავისი კეთილგონიერებით. კარგი, ახლა მე მგონი დღეს ჯობია დავამთავროთ, თორე ძალიან გაგვექცათ რომ. ამდენი? 53. კარგი, შეჯიბრი და დავამთავროთ, თორე თქვენ რო ილოცეთ, ახლა იმდენი აზრები მომივიდა, ზურგზე მახტებიან, არა მე მთქვი, არა მეო, მაგრამ მე რო გავაგრძელო, ძალიან გაგვიგრძელო. არა, შეჯიბრში მონაწილეობენ წინა გამარჯვებულები. მოდით, აბა. წინა გამარჯვებულები: ნიკოლოზი, ბარბარე და იოანე და მარია. ხო. აბა. აბა, ნახე, ცოტა რომ შევამოკლოთ ეს შეჯიბრი, როგორ გავაკეთოთ, იცი? ლექსიკი არა. აი დაუსვათ შეკითხები ამ ბავშვებს მაშინ მზობასთან დაკავშირებით. ოღონდ სამეფურცელი ნახოთ ახლა.
ყოველთვის ვწtildeობ ხოლმე რომ სამართლიანი გამოვიდეს და რამდენად გამოდის. აჰა, სახელები კი ბარბარე, ნიკოლოზი და შენ რა ქვია? დაუშვეთ შენ ახარ აი გიორგი რომ მოვა შენ იქნებ, იმიტომ რომ ორივე ნიკოლოზი ხარ და რა უხთ. თუ გინდა ლედი რომ მოვა. არა. აი ლედი საყვარელი გოგოა იქით როს. ლედი, მოდი, აჰა, რახან შენს გამარჯვებული იყო, მოდი შენ ამოიღე ხოლმე ესე. მოდი. ნიკოლოს, სადახარ, გზობასთან დაკავშირებით შენ უნდა დასვა შეკითხვა. ერთი, მერე სხვა დასავს, მერე სხვა. ლედი, ვის სახელსაც ამოიღებს, მან უნდა უპასუხოს. თუ უპასუხებს, ესე იგი გამარჯვებისკენ მიიწევს, თუ არა და ვერა. ესენი შენ გქონდეს. რომესაც გახსნი ის აბა ერთი შეკითხვა ბა რატომ იდა იესო ქრისტე იერუსალიმში შესვლის დროს პატარა გაუხედინო ის შენ ხო იცი მაგის პასუხი აბა შენ აი ბარბარე უპასუხებს ახლიდან გამიმეორებს რა ქნა ის ხო არ არის მაგას დაგზარდება აბა რატომ იდა იესო ქრისტე იერუსალიმში რა თქმა უნდა ჯერის აი ჯერის უნდა ვიკითხოთ იციან რომ იჯდა და მე ეგრე რთული ჰა ისე ცოტა რთული ხო არ არის აქ შეკითხვა ეგ აი წერავ ბიბლიაში ბიბლიაში არ ეწერებოდა მართალია ო ვიკიპედიაში საერთოდ მით უმეტეს მაშრა თვითონ გიპასუხოს მე ვთქვა იმიტომ მიგდა რომ სრულებული იყო თავისი მეგობრის აღსრულებული იყო წინასწარმეტყველი ვის სახელი, ვირის სახელი დაგავიწყდა? სახელი დაგავიწყდა. არა უშო, შენ მაგაზი არის ჯავრო, მაინც არის, ცოტა გავამარტიოთ, არა ეგრე რთული იქნება. შეიძლება. მაინც არა, მაინც ხანაერად გავაკეთეთ. როგორ გავაკეთეთ? მოყვეთ, სამი ვერმა მოყევით და დაკეცე ესენ სამიონმა მოყევით და მე ვილოცოთ რომ იყოს უფალო ნება შენი და არა ჩვენი და ამოვიღოთ ერთ-ერთი ფურცელი და ის იქნება გამარჯვებული. ხო მართალი იქნება? ღმერთმა გამოარჩიოს გამარჯვებული და არა ჩვენ. აბა მოყევით სამიონმა. აბა დაიწყეთ. ზავის დღესასწაული ერთ-ერთი დიდი. მოიცა ეს ჩავთო. ხო ერთ რაჭის ეს ყველა და ის და ელემენტები რაჭის აი და თვითონ ეგარი დამიწყებ აი აბა დამშვიდე და ისე მოგიყოს ეგ უნდა დატანოთ ახლა და აი იესო ქრისტე, როდესაც იერუსალიმში შევიდა, მოსახლეობას სიხარული შეეგება. ფეხქვეშ ტანის სამოსა და პალმის წოდებს ბაიას უთმენენ და სიხარულით ოსანას გახტიობდნენ. ეგ არის? აბა მიდი. ზოგად ორი საუკუნოდ დღესასწაულიდან ერთ-ერთია. როდესაც იესო ქრისტე იერუსალიმში დიდები ჩევიდა. როდესაც წავიდნენ და როდესაც ზეთის ხილის ბაღს მიუახლოვდნენ, იესომ თავის ორ მოწაფეს უთხრა: "წადით თქვენს წინ რომ სოფელია, იქ დაგხვდებათ დაბმული ვირი და მისი ჩოჩორი. ხოლო მომიყვანეთ ხოლო თუ ვინმე შეგედავებათ ასე უთხარი: ქრისტე სჭირდებაო." და ასე მოხდა ზუსტად. როდესაც იერუსალიმში შევიდნენ ადამიანები
ადამიანები სახედრის ქვეშ აფენდნენ ბაიას ტოტებს ტანისა მოსტაბს ბზებს. Ага. Ну, аба, неса, Николас. Ой, я тоже, я как мосаколет не арае, я дресса стал. Бзобис дресса, бзобис дресса стаули, 12 дресса стаули да 1-1 мозрави, мозравия. Родисац Иесо Христе Иерусалимс миохлода. Мозрави да узрави раснишнас нас. Бзобис дресса стаули агнишнеба агдгомонде 1 курит адре. Шенгенат. Ანუ ყოველთვის აღდგომას დაყვება, რადგან აღდგომა მოძრავია, ეგეც მოძრავია, კიბად. იესო ქრისტე როდესაც იერუსალიმს მიუახლოვდა, გაჩენენ ზეთისხილის მთასთან და იესო ქრისტემ დაავალა თავის ორ მოწაფეს, რომ წასულიყვნენ წინ სოფელში და დახვდებოდათ სახედარ და მისი ჩოჩორი და მოეყვანეთ მისთვის და თუ მას შეედავდნენ თუ რასი სჭირდებოდათ, ეთქვათ რომ უფალ სჭირდებოდა. Иесо ამ მოწაფემ პინოთრო შეასრულა იესოს ნათქვამი და მოუყვანეს ვირი და უფინეს ზედ სამოსი და დაშდა ზედ იესო. როდესაც იესო შევიდა იერუსალიმში, ხალხი მას დიდებით შეხვდა და ძირს სამოს ბაიას ტოტებს და პალმის ფოთლებს უგებდა ძირს. იესო ქრისტე ტაძარში რომ შევიდა, დახვდნენ ვაჭრები და ყველა ვაჭარი გამორეკა გარეთ, აუყევა მაგიდები და გააგდო. მე ეს სამლოცველო გავაკეთე და თქვენ კიდევ ეშმაკის ბუნაგად გიქცევიათ. რა უყოთ ახლა ბაჭო? აბა, რა? აბა, ვინმე პატარა ბავშვი ჭირდება? აი, ყველაზე პატარა. მართა. აღონ ჯერ უნდა ვილოცოთ, ესე უნდა ვილოცოთ. იყოს უფალო ნება შენი და არე ჩვენი. ყველამ ერთად და მერი ამოვიღოთ ეს სამიდან ერთი და ღმერთი ამ სამიდან ვისაც გამოარჩევს, ეგ იყოს გამარჯვებული. შევთანხმდით? იქ უკან წიგნი რო აბა მომაწოდეთ თუ არ იმანდისო. აბა. ო, აი ეგ არის ზუსტად. ეგ არის ზუსტად. ესე. ერეკლე მეორე, ჩემო ძვირფასებო, სახში კი არა, ყველას გულში უნდა გყავდეს. მისი საგმირო საქმეებით. მაგალითად და თვალწინ უნდა გყავდეს. მაშ? ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი იყო და მონასტერში იყო და გულში ჯიბეში ხატებია და გული ჯიბეში და იქ წინამძღვარმა უთხრა, ეგ კარგიაო. ჯიბეში რო გიდევს ხატებიო, მაგრამ გულში რო გყავს, უფრო კარგიო. ასე რომ არა, მოდი. დაიჭირე ეს სამი ცალი. შენ კითხვა იცი? ძალიან კარგი. მოდი ახლა ავდგეთ და ვილოცოთ, როგორც თქვით. რასაც მე გავიმეორებ, მე ყველამ ერთად გავიმეორებ. იყოს უფალო ნება შენი. იყოს უფალო ნება შენი. და არა ჩვენი. და არა ჩვენი. იყოს უფალო ნება შენი. იყოს უფალო ნება შენი. და არა ჩვენი. და არა ჩვენი. იყოს უფალო ნება შენი. იყოს უფალო ნება შენი. და არა ჩვენი. და არა ჩვენი. ეხლა მარიამი ერთ-ერთი ფურცელი გახსენე, რომელიც შენ გინდა ის გახსენე. და აწიე მაღლა და დავინახოთ ვინ არის გამარჯვებული. აბა. აი. ანუ ნიკოლოზი. ეხლა ერთ რამეს დააკვირდი. თქვენ ხომ მიხვდით, რომ ყველაზე კარგად ამ ბავშვმა მოა? და ღმერთსაც აი როგორ მიენდობი, გამოაჩენს. ჩვენ ხო ვერავის ხელს ვერ დავადებთ, მაგრამ უფრო მეტი ამ ბავშვმა მოყვა. ეგრე არის, ხო? ხო და სამართალმა პური ჭამა, როგორც კომბლე იტყოდა.
მადლობა. მადლობა შენ რომ ის ეკა აქვს. ყველაზე მთავარი იცი რა მოხდა? ვინც როგორ მოემზადა, ჩვენ ხო აქ ვერ დავინახეთ, მაგრამ ღმერთი ამათ სახლებში ხედავდა, ვინ როგორ მოემზადა. ეგ არის, რა უკეთ. ავდგეთ ვილოცოთ და ჩვენი დავალება ხო გაქვს ფუტკართან დაკავშირებით?